ყველაზე მეტად ესეთი სახეობა სპორტის ალბათ ძნელი გამოსაყოფია, სადაც ტრავმა არის ყველაზე ბევრი, მაგრამ ზოგადად კონტაქტურ სახეობებში ტრავმები არის ბევრად უფრო მეტი და ესეთ სახეობებში ჯერჯერობით ლიდერობს ფეხბურთი. არაკონტაქტური სახეობებიდან, სადაც მეტოქესთან არანაირი შეხება არ გაქვთ, მაგრამ ტრავმის მიღების ალბათობა მაღალია, არის მაგალითად ჩოგბურთი, იქიდან გამომდინარე, რომ ხელში გიგავიათ ჩოგანი და მოედანზე არის მოძრავი საგანი, სწრაფად გადაადგილებადი ბურთი. და დანარჩენი ეს არის დამოკიდებული იმაზე, რაოდენობა, თუ რამდენი ადამიანი იღებს, ხო, სტატისტიკურ მონაცემზე საუბრობთ, რამდენი ადამიანი იღებს მონაწილეობას ამ სპორტში და რა რის მიხედვით დავყობ ჩვენ ტრავმებს, თქვა, სიმძიმის მიხედვით, რაოდენობის მიხედვით, გამოჯამთელებაზე დახარჯული თანხის მიხედვით, გამოჯამთელებაზე დახარჯული დროის მიხედვით, მოედანზე დაბრუნების ხარისხის მიხედვით, აი ამის მიხედვით ტრავმები ძალიან ვარიაბელურია და დამოკიდებულია ასევე ქვეყნის სოციალურ-კულტურულ მახასიათებლებზე, იმიტომ რომ სხვადასხვა ქვეყნებში სხვადასხვა სპორტია პოპულარული და შესაბამისად რაოდენობა ტრავმების იქნება განსხვავებული.